მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ უკვე 5000 ვართ. ანუ აი ესე დამრგვალდა. ა ძალიან ლამაზად გამოიყურება ეს ციფრი, რიცხვი. და ჩვენთვის არის ეს ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. რა თქმა უნდა, ეს YouTube-ის მასშტაბით არაფერი არანაირი ესეთი დიდი რიცხვი არ არის, მაგრამ ჩვენთვის მართლაც ძალიან ბევრს ნიშნავს ეს ბიჭებო. ძალიან გახარებული ვარ და დიდი მადლობა თქვენამისთვის. დაფასებისთვის, გვერდით გომისთვის, რომ მოდიხართ ჩემ სტრიმებზე, რომ უყურებთ ჩემს ვიდეოებს, ეს არის ბიჭებო ყველაფერი თქვენი დამსახურება. და ამიტომაც, როგორც შეგვირდით 5000 გამოწერზე, გავაკეთებთ გათამაშებას და ანუ აკვირდეთ ყველაფერს წესებს, თუ რა წესები იქნება ამ გათამაშებისთვის. დავიწყოთ პირველი წესით, ანუ ეს არის რა თქმა უნდა არქივ და კონტენტ გამოწერილი. მეორე წესი ეს არის, უნდა კონტენტ დალაიქებული ეს ვიდეო, რომელიც ახლა დაიდება აუცილებლად. მესამე წესი არის ის, რომ როგორც წინა გათამაშებაში იყო ბიჭებო, ანუ ქმნით ზოგ-ზოგი ერთები ქმნიდნენ ასე ვთქვათ fake account-ებს, დადებდნენ ერთი და იგივე ამბობთი ადამიანები და ერთი ათი account-იდან ერთ და იგივე Steam-ის trade links ამ წინა გათამაშებასაც შეეხება. ძალიან ხოთ იგივე არ გარმეორდეს ეხლაც, ანუ უბრალოდ მუშეკმით fake account-ებს, იმიტომ რომ მე ესეთ ასე ვთქვათ მონაწილეებს გამოვთიშავ გათამაშებიდან ავტომატურად გამოეთიშებით. ასე რომ აზრი აღარ იქნება ბიჭებო ამ fake account-ების შექმნას და ძალიან ხოთ გაითვალისწინოთ ეს. რა შეეხება მეოთხე წესს, ეს არის რომ ეს ვიდეო გააზიაროთ Facebook გვერდზე და შემდეგ თქვენი Facebook გვერდის ლინკი დატოვოთ კომენტარების სახით ამ ვიდეოს ქვეშ. წინამდებარე შემთხვევაში, მეგობრებო, გათამაშებაში მონაწილეობას ვერ მიიღებთ. ხოლო მეგობრებო, პატარა ჯარს გავაკეთე ვიდეოში, ანუ გამოვისწრო რომ ხა პროფილის უნდა გქონდეთ გახსნილი, რათა მე გადავიდეთ მის გვერდზე და ნახოთ რა გამოწერილი გაქვთ პროგრამულად ჩემი არხი და დალაიქებული გაქვთ თუ არა ეს ვიდეო. ანუ ამისთვის უნდა გააკეთოთ შემდეგი მოქმედება, ვინც არიცით, შეხოთ აი აქ და აი ამ ორ პუნქტს გამოთავთ. ამ სამსაც უბრალოდ აი ამ სამ პუნქტს გამოთავთ, პირველ სამ პუნქტს ეს. და დაატვებით შენახავს უბრალოდ და ვსიო, პროფილი გახსნით. ანუ ესეც იქნება ერთ-ერთი მთავრესი წესი, მეგობრებო, გაითვალისწინეთ აი ესე გახსნით თქვენი პროფილი. ფინალურ შემთხვევაში გათამაშებიდან სამწუხაროდ გამოიტიშებ. სულ ეს იყო ბიჭო. ეს რა შეიძლება წესებს. და აქვე შეგახსენეთ, ვინც არიცით რა თამაშდება, რა პრიზი არის. თამაშდება ესეთი მშვენიერი კლავიატურა, გეიმერული. ეს კლავიატურა არის top segment-ის კლავიატურა, ასე ვთქვათ. ერთი ისეთი არის პოპულარული გეიმინგში, რა თქმა უნდა, როგორც შეგვიდით. მე მგონი რომ კარგი არჩევანია და ნებისმიერ თანაგას მოეწონება ესეთი საჩუქარი. აჩნაიათ გამოიყურება. ეს კლავიატურა თბილისშია, ჩამოსული არის და ხო გამოვიდა უკვე პოსტიდან USB-ის ოქტიადან და გავაკეთე ვიდეო მიმოხილვაც. გაჩვენებთ რომ მუშა არის და ასე შემდეგ. ხო, და კიდე გამოვისწრაფ რომ შემეხსენებინა, ამ ეს გათამაშება ცელდება უკვე ხოლო საქართველოს მასშტაბით, ანუ საქართველოს მის ცხოვრობ, რომ ამის არის ეს გათამაშება. უამ ეტაპზე ესეთი შეზღუდვა ყო და მომავალში ნახოთ შეიძლება საზღუდვაც გავხდეთ, იმედი მაქვს ეს მოხდება. ხოლო შემდეგ გათამაშებებში და კიდევ ერთი აქვე დავამატებ იმას, რომ მოგებული თუ არ ხო თბილისში, ნუ თბილისში ვინც ცხოვრობს, მაგას ლაპარაკის ეთნიკია, ეთნიკური შეხვედრები და თავსამყრის, მაგრამ ვინც არ ცხოვრობს თბილისში, იცოდეთ, რომ მე არსად არ გავაგზავნი ამ დღეს, ჩამოხვალ თქვენ კონდიჭებო შეხვდეთ სადაც გინდათ და პირადად მე მოგცემთ, გადმოგცემთ ასე ვთქვათ ამ დღეს. და ნუ ვიდეოსაც გადავიღებით პატარა სიმას, პატარა მოგისავით იქნება ეს დაჯილდოების ცერემონია რა ასე. იმედი მაქვს წესები გაიგეთ, არაფერი სირთულე არ არის და მოთხოვნეც რაც შეეხება, იმედია რომ უკმაყოფილო არავინ არ გახდებით, იმიტომ რომ პრიზი საკმაოდ ძირადღირებულია, თვითონ ხედავთ ფას. და ნუ ესეთი პრიზის გამო საქართველოს ნებისმიერი წერტილიდან თბილისში ჩამოსვლა მგონი პრობლემა არ უნდა იყოს ბიჭებო, იმიტომ რომ პრიზი მართლაც რომ ძვირფასია. კარგით, მოკლედ მოურჩეთ ამით ბიჭებო. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენ გვერდით გომისთვის, დაფასებისთვის და რა ვიცი. ყველა მიყვარხართ და აბა მომავალ შეხვედრამდე. გარდაიცვალოთ.